მოგესალმებით, მე ვარ ბექანავერიანი, ეს არის პითონის ვიდეო გაკვეთილების მე-12 სერია. ამ ვიდეო გაკვეთილში ვისაუბრებთ list comprehensions-ზე და dictionaries comprehensions-ზე. გავიგებთ რა არის იგი, რატომ არის კარგი სახმარად და ასე შემდეგ. მოდი გავაკეთოთ რამოდენიმე მაგალითი. პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რომ list comprehension-ი და dictionary comprehension-ი ჩათვალეთ, რომ არის for ციკლის სინტაქსი, მაგალითად, for ციკლის სინტაქსი, რომელიც მასივში თქვათ list-ში ყრის ჩვენთვის სასურველ ელემენტებს. მოდი განახთ ამას მაგალითის სახით და გავიაზრებთ უფრო უკეთესად. წარმოვიდგინოთ, რომ გვინდა რომ list-ში ჩავყაროთ რიცხვები 1-დან 50-მდე. ჩვეულებრივი for ციკლის სინტაქსით numbers როგორ მოხდებოდა ეს? for k in range 1-დან 50-მდე numbers append k და როგორც ხედავთ გვაქვს ეს რიცხვები 1-დან 50-მდე. ასეთი მარტივი ოპერაციისთვის დაგვჭირდა ორი ხაზის დაწერა. და გეტყვით, რომ ამ ყველაფერს აკეთება შეიძლება მხოლოდ ერთ ხაზში და ძალიან მარტივად. ავიღებ ახლა numbers ors, გავუტოლებ ისევ list-ის ბრეკეტებს და ჩავწერ ასეთ რამეს. k არის, ანუ პირველ რიგში იწერება ის ელემენტი, რომელიც გვინდა რომ list-ში ჩავარდეს, for k in range 1-დან 50-მდე. და როგორც ხედავთ, პირველი ცვლადის შემდეგ იწერება ჩვეულებრივი for-ის სინტაქსი. numbers 2. როგორც ხედავთ, შედეგი გვაქვს ზუსტად იგივე. დამეთანხმებით, რომ ამ ყველაფრის დაწერა ერთ ხაზში უფრო მომგებიანი არის, ვიდრე ორ ხაზში. თუმცა ზოგიერთ შემთხვევაში list comprehensions-ს და dictionaries comprehensions-ს აქვთ თავისი მინუსები, მაგალითად performance-ში და ასე შემდეგ. მოდი ახლა გავაკეთოთ კიდე ერთი მაგალითი, ავიღოთ names. იყოს სახელი John, Clark და N. და თქვათ, გვინდა რომ ეს სახელები, რომელიც არის დაწყებული დიდი ასოებით, კაპიტალებით იყოს ყველა პატარა ასო, თქვათ. გავაკეთებ ახლა lists, names 2. ავიღებ ჩვეულებრივ ცარიელ lists და for ციკლის მეშვეობით პირველ რიგში ვცადოთ როგორ მოხდება ეს. ავიღებ ჯერ names, for name in names. names 2 append names ertili lower. იმედია ვიცით ეს მეთოდი რასაც ნიშნავს. ყველა ასოს, გინ დიდი ყოფილა, გინ პატარა, ყველაფერი გარდა იქნება პატარად. names 2. როგორც ხედავთ, ეს სახელები დამიპატარავდა. და მოდი ახლა ვნახოთ თუ როგორ ხდება ეს list comprehension-ის საშუალებით. ავიღოთ names 3, გავუტოლოთ ცარიელ lists და პირველ რიგში რა თქმა უნდა წერთ იმ elements, რომელიც გვინდა რომ list-ში იყოს მოთავსებული. ამ შემთხვევაში ჩვენ გვინდა ეს name lower და შემდეგ ჩვეულებრივი for-ის სინტაქსი. for name in names და names 3. როგორც ხედავთ, შედეგი არის ზუსტად იგივე. დამეთანხმებით, რომ ეს უფრო მარტივი არის სახმარად, შეიძლება ვინმესთვის ცოტა რთული წასაკითხი იყოს, ვიდრე ეს, თუმცა დამეთანხმებით, რომ ასეთი მარტივი ოპერაციისთვის 2, 3 ან 4 ხაზის დაწერა სჯობია რომ ყველაფერი დავწეროთ ერთ ხაზში. მოდი ახლა ავიღოთ list-ი, სადაც იქნება მოთავსებული მხოლოდ ლუწი რიცხვები. და გავაკეთოთ ეს for ციკლის მეშვეობით. ავიღოთ რიცხვები for k in range, იყოს ისევ 1-დან 50-მდე და ამ ლუწში დავამატოთ ჯერ შემოწმება გვინდა ეს ჩვენი k არის თუ არა ლუწი, ამის ვისევით როგორ თუ k-ს 2-ზე გაყოფის შედეგად ნართი მექნება 0. მაგ შემთხვევაში, გინდება რომ ეს k არის ლუწი append k. და როგორც ხედავთ, ამ list-ში არის მოთავსებული მხოლოდ ლუწი რიცხვები. მოდი ახლა ვნახოთ როგორ მოხდებოდა ეს list comprehension-ის მეშვეობით, როგორც ხედავთ, აქ დაგვჭირდა 3 ხაზი. ავიღოთ ლუწი 2 უდრის k
მერე ისევ ჩვეულებრივი ფორის სინტაქსი 4k in range 1-დან 50-მდე და შემდეგ უკვე შემოწმება თუ კი k გაყოფილი 2-ზე მაძლევს 0-ს ნაშთს 0.2 და შედეგიც არის ზუსტად იგივე. ნუ როგორც ხედავთ, ის რაც გვეწერა 3 ხაზში, მოთავსდა მხოლოდ 1 ხაზში. და დამეთანხმებით, რომ ეს არის უფრო უკეთესი, თქვა დიდი კოდების წერისას, ან რაღაცა პროექტზე მუშაობისას, რომ არ გვინდოდეს თქვა და ასეთი მარტივი ოპერაციებისთვის კოდების წელვა, ყველაფერს წერთ 1 ხაზში მხოლოდ. მოდი ახლა ავიღოთ კიდევ ერთი მაგალითი, names-ი და last name-ები გადავაბოთ ერთმანეთზე. ნუ names-ი გვაქვს უკვე და last names იყოს John McCartney. Last names. Clark. For ციკლის მეშვეობით ავიღებ full names და for ციკლის მეშვეობით ამ full names-ში ჩავაგდებ, მოდი tuple-ს ავიღებ და tuple-ებს ჩავკრი ამ full names-ში, ესე იგი John იქნება დაკავშირებული McCartney-სთან, Clark-ი Davidson-თან და Anna Anderson-თან. გავაკეთებ ასეთ რამეს 4k in zip names და l names და zip-ი რას იზავს? აზიპავს name-ებს და l names. ანუ რას გააკეთებს? Jones დაუკავშირებს McCartney-სთან, Clark-ს Davidson-თან და Anna Anderson-თან. Full names append k. და როგორც ხედავთ, როგორც აღნიშნე, ეს სახელები ჩაყრილი არის tuple-ის სახით. ნუ მძიმებით არის გამოყოფილი. და მოდი ახლა ვნახოთ, როგორ მოხდებოდა ეს list comprehension-ის საშუალებით. იგივენაირად წერთ ყველაფერს k 4k in zip names და l names. Full names 2. და როგორც ხედავთ, შედეგი აქაც ზუსტად იგივეა. მე მგონი გასაგები არის list comprehension-ი როგორც იხმარება, თუმცა შეგიძლიათ რომ ინტერნეტში ნახოთ რამოდენიმე ამოცანა კიდევ ამაზე და იმუშაოთ და უკეთესად გაიაზრეთ ამას და მოდი ახლა ვნახოთ dictionary comprehension-ი. ყველაფერი თითქმის არის ზუსტად იგივე და განსხვავებით ლისტის ბრეკეტებისა ავიღეთ ფიგურულ ფრჩხილებს. მოდი ისე full names-ი იყოს. ჩვენი მაგალითი და ისევ სახელებს და გვარებს მივობამ ერთმანეთთან, თუმცა ამ შემთხვევაში, მოდი tuple-ებით აღარ ავიღებ და 2 წერტილით გამოყოფ. იყოს names k და მოდი როგორ ავიღებ. k0 k1 4k in zip names და l names. Full names 3. როგორც ხედავთ, full names 3-ში არის მხოლოდ ერთი dictionary, სადაც არის მოთავსებული რამოდენიმე ელემენტი. ამ შემთხვევაში ჩვენ მქონდა full names-ი ერთი მთლიანი ლისტი, სადაც მოთავსებული იყოს ცალ-ცალკე tuple-ები, ხოლო აქ უკვე დაკავშირებული არის სახელები და გვარები პირდაპირ ერთმანეთთან. რას ნიშნავს ეს სინტაქსი? K არის ყოველი ეს ელემენტი, ანუ John და McCartney tuple-ად აღებული. K0 ნიშნავს რომ ამოიღოს John, K1 ნიშნავს რომ ამოიღოს McCartney. ანალოგიურად ხდება აქაც და John და McCartney დაუკავშირდა ერთმანეთს. ეს იყო ჩვენი comprehension-ები, dictionary comprehensions-ზე მეტ მაგალითს აღარ გავაკეთებ, იმიტომ რომ სინტაქსი თითქმის ერთ და იგივე არის და ძალიან მარტივი არის ესეც სახმარად. ანალოგიურად იწერება აქაც if-ის შემოწმება და ასე შემდეგ. მომავალ შეხვედრამდე.